ჩვენის გამორთვა მიიღოს სისტემატიური ხასიათი და ჩვენ გვაქვს კვების ობიექტი და პროდუქტი ამის გამო გვიფუჭდება და ზარალში ვართ. რამდენად სისტემატიური, ანუ რა ინტენსივობით ითიშება დაახლოებით? კვირაში მაქსიმუმ 3ჯერ მაინც და გაფრთხილების გარეშე. პრობლემა ეს არის ზუსტად, რომ არ გაფრთხილებთ წინასწარ და რაღაც ინტერვალია ყოველა წუთში ითიშება. გვეკარგება ჩვენ მომხმარებელი, ჩვენი ზარალი ამით გამოიხატება, რომ აი რატო არ არის დენი, მე პრობლემა, ჩვენ ჩვენი კლიენტურა გვაქვს და ისინი მიდიან სხვაგან, მაგალითად ქალაქის სხვა ობიექტებზე. და თუ დაკავშირები ხართ ელასთან, თუ განუმარტავთ რას გეუბნები? განმარტება არ მოუციათ, მაგრამ გვეუბნებიან დროს, თქვა 12-ზე მოვა, 6-ზე მოვა და ესე.